1960 წელს საბჭოთა საქართველოში მწერალ ლევან გოთუას ისტორიული რომანი „გმირთა ვარამი“ გამოსცეს. მისი ტირაჟი 30,000 იყო. რომანი მაშინვე ბესტსელერად იქცა. იმ ეპოქაში წიგნებს ხშირად წინა სიტყვაობა ახლდა, რომელშიც მოქმედი რეჟიმის წინაშე ავტორის დამსახურებებზე იყო ლაპარაკი. „გმირთა ვარამში“ ასეთი შესავალი არ არის. Როგორც ჩანს, შესაბამისი უწყება მოერიდა ისეთი ადამიანის ქება დიდებას, რომელმაც რომანის საბჭოთა კოლონიაში დაწერა. ამის შესახებ დღეს ცოტა ვიმემ თუ იცის. ბევრმა ისიც კი არ იცის, რომ ავტორი დისიდენტი იყო და ამის გამო ცხოვრების მნიშვნელოვანი ნაწილი პატიმრობაში დაჰყო. Ქრისტეს 21 წელს წითელი არმია დამოუკიდებელ საქართველოში შემოიჭრა. 16 წლის ლევან გოთუაც მასთან, არჩილთან ერთად მოხალისედ ომში წავიდა. ბიჭები ბოლშევიკებს ერთი კვირა ტაბახნევაში, კოჯორსა და უძოს მთის მიდამოებში ებრძოდნენ. ოჯახმა არ იცოდა არაფერი მათზე. რა ბედი ეწვიათ, საერთოდ რა ხდებოდა არ იცოდნენ, მაგრამ იქ რო რაღაც აშენელება ტრიალებ და ეს ყველა მიცოდა. Da, ჩვენ ერთ ღამეს ჩამოვიდა ორივე დასნაულებული, დაკაწრული, მართალია დაჭრილი არ იყვნენ, მაგრამ საკმაოდ დაბეჭავებულ მდგომარეობაში ჩამოვიდა ორივე. 1924 წელს საქართველოში სიკვდილით დასჯის მასობრივი კამპანია მიმდინარეობდა. ხელისუფლება თავიდან იცილებდა ყველას, ვისაც განსხვავებული პოლიტიკური შეხედულება ჰქონდა. იმხანად გოთუების მრავალრიცხოვანი ოჯახი დაბა აბას თომაში ისვენებდა. 29 აგვისტოს ღამით მათ სახლს ჩეკისტების რაზმი დაესხა. 20 წლის ლევანი დააპატიმრეს. ბოლშევიკებმა იცოდნენ, რომ იგი საბჭოთა წყობისადმი მტრულად იყო განწყობილი. ამის დამადასტურებელი დოკუმენტები გოთუების ბინის ჩხრეკის დროსაც აღმოაჩინეს. ამონაწერის საგამოძიებო საქმიდან. საიდუმლოდ, ამხანაგ ბერიას. თქვენი შიფრ დეპეშის თანახმად, ახალციხის მაზრის პოლიტბიურო წარმოგიდგენთ დაპატიმრებულ გოთუას სხვადასხვა მიმოწერას, რომელიც 78 გვერდს შეადგენს. პოლიტბიუროს უფროსი ქალანთაძე. საქმე ნომერი 612, გვერდი 57. ლევანი თბილისში მეტეხის ციხეში გადაიყვანეს. დილექსში დამწყდეული გოთუა დროდადრო დასაკითხად ქალაქის კომენდატურაში მიჰყავდათ. იქ ჩეკისტები აიძულებდნენ შენობების აფეთქების მცდელობა ეღიარებინა. დაკითხვის დროს ეს იმდენად ცემეს, რომ დააგდეს ძის და დილს დაგდებულს ურტყავდნენ. ხო და უცეპო შემთხვევით ზემოთ საკანი ჰქონდა ამ სარდაფსო და დავინახე ქაშვეთის ჯვარი. ხო და გეტყვით უთხარიო რა რის აფეთქება მინდოდა და რისიო და ქაშვეთისო. Ну, გაეხარდათო, ძლის მათქმევინეს რაღაცაო და ჩაწერეს. გააფორმეს ოქმი, რომ მე ვარ ამფეთქებელი ქაშვეთის ეკლესიის და ამის ორგანიზაციას უწევდი. ლევანის мама პარტენ გოთუა აკაკი წერეთლის მეგობარი იყო. საქართველოს გასაბჭოებამდე იგი სათავადაზნაურო ბანკსა და რამდენიმე ჟურნალს ხელმძღვანელობდა. ბოლშევიკების შემოსვლის შემდეგ პარტენი ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში ჩაება. ამის გამო იგი ჩეკას ინტერესის სფეროში აღმოჩნდა. პარტენი თბილისში სწორედ იმ დღეს შეიპყრეს, როცა აბას თომაში ლევანი დააპატიმრეს. ერთხელ მეტეხის ციხის ეზოში სეირნობისას ლევან გოთუამ მამამისი დაინახა. მანამდე მამაშვილმა ერთმანეთის პატიმრობის შესახებ არაფერი იცოდა. მათ საპყრობილეში 7 თვე დაჰყვეს. შემდეგ ყველასთვის მოულოდნელად ისინი გაათავისუფლეს. მაგრამ მალე ლევანი კვლავ დააგავეს. გოთუას მეორე პატიმრობის საფუძვლად ეროვნულ დემოკრატიულ პარტიაში მისი აქტიური მოღვაწეობა იქცა. საბჭოთა კავშირში კომუნისტურის გარდა ყველა სხვა პარტია არალეგალურად ითვლებოდა. ამ უკანონო ორგანიზაციების წევრებს ხელისუფლება განსაკუთრებული სისასტიკით უსწორდებოდა.
1925 წელს საქართველოს ეროვნულ დემოკრატიული პარტია დეზორგანიზებული იყო. Მისი ბევრი ლიდერი ციხეში აღმოჩნდა. Ჩეკისტებს აგენტურული ინფორმაცია ჰქონდათ, რომ ახალგაზრდა ეროვნულ დემოკრატები საიდუმლო თავყრილობებს აწყობდნენ, სადაც პარტიის აღდგენას გეგმავდნენ. Კომუნისტებმა ყველა მათგანი დააპატიმრეს და რუსეთში გაგზავნეს. Ჩემო კარგებო, ვიმყოფები მოსკოვში, ბუტირკის ციხეში. Ზიდან სამი წერილის გადმოგდება შემძელი. Იქნებ ერთ-ერთმა მაინც მოაღწიოს თქვენამდე. Მოსკოვიდან ალბათ გრძელი გზა მელის, ამიტომ ეცადეთ თბილისთან საცმელი გამომიგზავნოთ. ლევანი, 1925 წლის 21 სექტემბერი. ლევან გოთუას ბუტირკის ციხეში აწამებდნენ და თანაპარტიელთა დაბეზღებას აიძულებდნენ. დაკითხვები ყოველდღიურად მიმდინარეობდა. წამების შედეგად ლევანი ხშირად გრძნობას კარგავდა. მას ასულიერებდნენ და წამებას განაგრძობდნენ. თუმცა ჩეკისტებმა აღიარებითი ჩვენება მაინც ვერ მიიღეს. გოთუამ მეგობრები არ გასცა. იგი ეროვნულ დემოკრატიული პარტიის წევრობასაც უარყოფდა. ორი თვის შემდეგ ლევანს განაჩენი გამოუტანეს. ამონაწერის საგამოძიებო საქმედან. ბესარიონ ვაშაკიძეს, ლევან გოთუასა და სილიბისტრო ყენიას, როგორც გამოუსწორებელ დამნაშავეებს, განესაზღვროთ საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკიდან რუსეთის ერთ-ერთ საკონცენტრაციო ბანაკში გადასახლება. საქმე ნომერი 612. გვერდი 57. ყველაზე სასტიკი რეჟიმის საბჭოთა საკონცენტრაციო ბანაკი იმიერ პოლარეთში, სოლოვეცკის კუნძულებზე მდებარეობდა. იქ ძირითადად ხელისუფლებისთვის განსაკუთრებით საშიშპირებს, პოლიტიკურ პატიმრებს ათავსებდნენ. მათ რიცხვში ლევან გოთუაც იყო. ქართველთა ჯგუფთან ერთად გოთუა სოლოვეცკში ყინულ მჭრელმა გემმა ჩაიყვანა. ახალმისულები ნესტიან სარდაფში ჩაყარეს. იქ ასამდე შიშველი ადამიანი იმყოფებოდა. მათი უმრავლესობა სასტიკად იყო ნაწამები. საოცარი რამ ხდებოდა მაგალითად სოლოვეცკის კუნძულებზე, სადაც პატიმრებს აბსოლუტურად აშიშვლებდნენ და შიშველ სხეულზე აკერებდნენ ღილებს და ათასგვარ ლითონის რაღაც ასე ვთქვათ მოსართავებს თავიანთი გაგებით. Და შემდეგ არც აძლევდნენ იმის უფლებას, რომ აეჭრათ ან მოეცილებინათ ეს ლითონის ღილები. Და ასევე შიშულად იყვნენ ამ სიცივეში, ყინვაში, პატიმრები, ბევრი ხოცებოდა სხვათა შორის. Და რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის გადატანა მოუხდა ბატონ ლევანსაც. საყვარელო მშობლებო, ვერც კი წარმოიდგენთ, აქ სალავეცკში რა ხდება. ჯერ მე თვითონ ვერ გავერკვი ამ ჯოჯოხეთში. ირგვლივ ყინულოვანი მთები და ჩრდილოეთის პოლარული ნათებაა. ქართველი ბიჭები ერთმანეთს ვეხმარებით. ნახოთ, რას მოგვიტანს ახალი 1926 წელი. თბილისის მრავალპროფილიანი პროფესიული სწავლების ცენტრი აცხადებს მიღებას. ავტოშემკეთებლის, თაბაშირ მუყაოს ფილების მემონტაჟის, ბუღალტრის, ორისის პროგრამით, ზარეულის, კონდიტერის, კერავის და კომპიუტერული პროგრამების სპეციალობებზე. სწავლის ხანგრძლივობა 4 თვე. გლდანი, ქერჩის ქუჩა, ნომერი 6. ეს აღსრულების ეროვნული ბიუროს ვებგვერდია. აღსრულების ეროვნული ბიუროს ფუნქციას სასამართლოსა და სხვა უფლებამოსილი ორგანოების გადაწყვეტილების აღსრულება. საიტის სტრუქტურა მარტივი და გასაგებია. გადაწყვეტეთ მონაწილეობა მიიღოთ აუქციონში. აუქციონში მონაწილეობის მისაღებად აუცილებელია ბიუროს ანგარიშში შეიტანოთ გასაყიდი ქონების საწყისი ფასის 1/1 ან წარმოადგინოთ ამავე ოდენობის საბანკო გარანტია. აირჩიეთ განყოფილება. აქვე მოცემულია მონაწილეობის წესების დეტალური ჩამონათვალი. აქვე გაეცნობით აღსრულების ეროვნული ბიუროს მუშაობის შედეგებს. აღსრულების ეროვნული ბიუროს უფლება მოსილება მთელი საქართველოს მასშტაბით ვრცელდება. გაგიცნოთ კონკრეტული კითხვები და უფრო დეტალურად გნებავთ გაეცნოთ აუქციონის პროცედურას.
დააჭირეთ თითიხილაც დახმარება და გაეცანეთ თქვენთვის საინტერესო ინფორმაციას ან დაგვიკავშირდით შემდეგ ნომერზე 140-320. ეფექტური აღსრულება სამართლიანი მართლმსაჯულებისათვის. საოპერო მუსიკის ზეიმი მხოლოდ ერთი დღით და მხოლოდ თქვენთვის. Rado Atanelli, Nino Surguadze, Mark Helleri, Gianluca Marciano, Bizes Carmenis da Verdis Rigoletos originaluri interpretatsia. 27 marts, 22 saatse, Filarmoniis Dipsa Concerto Darbashi. Fondi Tanadgoma. გამარჯობათ. ჩვენ არ პოლიტიკური პარტიიდან. ბაწარმართ საარჩევნო სიების მონიტორინგი. საარჩევნო. ხოდა. ხელი შეუწყვეთ პოლიტიკურ პარტიებს სიების მონიტორინგის პროცესში. ცენტრალური საარჩევნო კომისია. Studenta საყურადღებოდ 2010 წლის 22 მარტამდე გამოცდების ეროვნული ცენტრი აცხადებს სტუდენტთა რეგისტრაციას სახელმწიფო დაფინანსების მიღების ან გაუმჯობესების მიზნით. რეგისტრაცია იწარმოებს დილის 10 საათიდან საღამოს 5 საათამდე კვირა დღის გარდა იმ უმაღლეს სასწავლებელში, რომელშიც სწავლობთ. რეგისტრაციასთან დაკავშირებულ სრულ ინფორმაციას კი მიიღებთ გამოცდების ეროვნული ცენტრის ცხელხაზზე ან საინფორმაციო ცნობარის მეშვეობით. გისურვებთ წარმატებას. Pedagogta certificireba nebaqoplobitia da aravisa aqs upleba da gadzalot masshi munazileoba. Nebismieri saxis zezolis shemtkhovashi dagvikavshirdit tskhelkhasze. 37 41 59. Tu tkveni survilit gadaqvet tmasstavlebelta certificirebis gamotsdis chabarebas, registratsia gaiaret chventanats. Propkavshiri chagitarebt upaso treiningebs da dagekhmarebat provideris sherchevashi. Sakartvelos pedagogta da metsnierta tavisupali propkavshiri. Sami 23:45. UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის განმეორებითი მერვედფინალური შეხვედრა. Bordo Olympiakosi. Bordo Olympiakosi-ს შეხვედრას წარმოგიდგენთ Ford და Sony, UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის სპონსორები. Sami წარსული აწმყო მომავალი ისტორია. აწმყო, რომელიც გუშინ მომავალი იყო, ხბალ გახდება წარსული. ერთი სიტყვაც კი არ თქვა, ხოში მშიერებდე. ისტორია დუმოს. ისტორია ამბობს. История кадрши да кадр смирна. Анатолий Несанова Евгодиас. Чен арицие давандаки. Эс чвен история. Уахлеси да уахлеси. История ковелтви ситуи симартлес. Маграм эс укве სხვა ისტორია. ყველაფერი იქნება გამოსწიებული. Просто я хотел сказать, а что? История. Цамия. Цами. История. Оцинати. 16:45. Ирдапири трансляция Трабзонда. Рагбиში ერთათასის გათამაშების ყველაზე დაძაბული შეხვედრა. საქართველო რუსეთი. სოფლიო ჩემპიონატის საგზურის მფლობელები.
ვეჯგუფში პირველი ადგილისათვის იბრძოლებენ. პირველად ქართულ ტელესივრცეში. დამოუკიდებელი რეპორტაჟი უცხოეთიდან. 2 საათიანი სპორტული სანახაობა პირველ არხზე. ტრანსლაციას წარმოგიდგენთ ნატახტარი კასრის ცოცხალი ლუდი. ცხოვრება რთულია, ხშირად ტრაგიკული, ხანდახან ბედნიერი, ყოველთვის მოულოდნელი, საინტერესო, ზოგჯერ მძიმე, მაგრამ მაინც მშვენიერი. ყოველ კვირას საღამოს 9 საათზე სტუმრად ნინო ქაჯაიასთან. ეს წელი ლევან გოთუასთვის შედარებით იოლი აღმოჩნდა. ვაჟისთვის პირობების შესამსუბუქებლად ლევანის მამამ, პართემ გოთუამ თავის ნაცნობს საკავშირო ცენტრალური აღმასრულებელი კომისიის მდივანს აბელ ენუქიძეს მიმართა. ამონაწერის საგამოძიებო საქმედან საკონცენტრაციო ბანაკიდან გათავისუფლდეს. დარჩენილი ვადის განმავლობაში აეგრძელოს ცხოვრება 6 ცენტრალურ პუნქტსა და საზღვრის პირა გუბერნიებში. აბელ ენუქიძე. საქმე ნომერი 612. გვერდი 79. გოთუების ოჯახმა ლევანისთვის საცხოვრებლად ქალაქი ვლადიკავკაზი შეარჩია. ლევანი ამ ქალაქში 2 წელი ცხოვრობდა. იგი ადგილობრივ ქართულ სკოლაში მოეწყო და ქართულ ენასა და ლიტერატურას ასწავლიდა. პარალელურად წერდა ნარკვევებს, ლექსებს, ნოველებს, პიესებს. დარჩენილ დროს კი ჭადრაკის თამაშს უთმობდა, რაშიც დიდ წარმატებას მიაღწია. ლევანმა ქალაქის ჩემპიონობა მოიპოვა. ლევან გოთუას ვლადიკავკაზის დატოვება ეგრძელებოდა. ჩეკას ადგილობრივ განყოფილებაში იგი სისტემატურად ცხადდებოდა და თავის ადგილსამყოფელს ხელმოწერით ადასტურებდა. თვეში 2 ჯერ დაკითხვებს ეწიძახებდნენ, სადაც თითოეული განმვლილი დღის შესახებ წერილობით ანგარიშს აბარებდა. 1928 წელს გოთუას გადასახლების ვადა ამოეწურა, მაგრამ ჩეკისტებმა სასჯელი კიდევ 3 წლით გაუხამრძლებეს. ლევანმა საბჭოთა კავშირიდან გაქცევა გადაწყვიტა. ამონაწერის საგამოძიებო საქმედან საზღვრის გადაკვეთის შესახებ თავისი განზრახვის სისრულეში მოსაყვანად 1930 წლის დეკემბერში 2 მეგობართან ერთად ბათუმში ჩავიდა. იქ გაიცნო აფხაზი, რომელიც საზღვარზე გადასასვლელ გზას კარგად იცნობდა. საქმე ნომერი 612. გვერდი 2. გამყოლმა ახალგაზრდები მთელი ღამე ტყეტყე ატარა. დასახლებულ პუნქტებს ერიდებოდნენ. წითელ არმიელთა საგუშაგოებსაც გვერდს უვლიდნენ და გამთენიისას მდინარე ჭოროხთან მივიდნენ. ჭოროხზე სახელმწიფო საზღვარი გადიოდა. იქ ცოტა ხნით შეჩერდნენ და არემარე დაზვერეს. შემდეგ გამყოლმა თქვა, რომ საზღვარზე გადასვლისთვის შესაფერისი დრო იყო. გოთუა მეგობრებთან ერთად გამცილებელს დაემშვიდობა, საფარი დატოვა და მდინარეს მიაშურა. ახალგაზრდებმა ნეიტრალურ ზონას მიაღწიეს და თითქმის სამშვიდობოს გავიდნენ. თურქეთის ტერიტორიამდე დაახლოებით 50 მეტრი რჩებოდა. თურმე ჩვენი დაჭერა წინასწარ მომზადებული სცენარით გათამაშებული წარმოდგენა ყოფილა. ჩვენს გამყოლს თავიდანვე გაუყიდია. მათ ალბათ აწყობდა ვაჟკაცების სიკვდილი. ჩეკისტებისგან შემდგარმა სამეულმა გოთუას 5 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. ლევანი ჯერ ტაშკენტის ციხეში, მოგვიანებით კი ციმბირში,
ნარიმის კოლონიაში გაგზავნეს. ამ კაცრი რეჟიმის შრომა გასორების ბანაკში პოლიტპატიმრების მიმართ განსაკუთრებული სადამსჯელო სანქციები ტარდებოდა. ჩეკისტებმა ასეთი წამებაც მოიფიქრეს. პატარა იზოლატორს 50 გრადუსამდე გაახურებენ. მოსარჯულებელ პატიმარს დამარილებულ თევს საჭმევენ. იზოლატორში ჩააგდებენ და გარეთ წყალს მოუშვებენ, რომ მისმა ჩხრიალმა მოწყურებული კაცი გააგიშოს. საბჭოთა რეჟიმმა ლევან გოთუას ოჯახის წევრებით შეიწირა. ლევანმა პატიმრობაში შეიტყო ძმისა და მამის გარდაცვალების ამბავი. მისი ძმა არჩილი 1921 წელს წითელ არმიასთან ბრძოლისას მიღებული სნეულებით გარდაიცვალა. ლევანის მამა პართენიკი თბილისში მომხდარმა შემთხვევამ მიმსხვერპლა. ოფიციალური ვერსია არის, რომ ბაბუას დაეტაკა ტრამვაი და გაიტანა. პრაქტიკულად ფრთხილი წინდახედული პიროვნება იყო, არც ისეთი მოხუცი იყო, რომ ძლივსევდო და ჩვენთან ოჯახში არსებობს ასეთი დაახლობლებში არსებობს ვერსია, რომ პარტენს უბრალოდ გაუსწორდნენ ლევანის გამო. და საერთოდ თავისი წარსულის გამო უბრალოდ მოიცილეს თავიდან, რაც საკმაოდ ხშირი მოვლენა იყო იმ პერიოდში. აგრძელვის მიუხედავად ლევან გოთუა ნარიმის კოლონიაშიც ბევრს წერდა. ქართველი პატიმრები მის ლექსებსა თუ მოთხრობებს მორებში გაკეთებულ სამალავებში ინახავდნენ. შემდეგ კი მალულად ნაცნობების საშუალებით თბილისში გზავნიდნენ. 1936 წელს ლევანს მორიგი პატიმრობის ვადა ამოეწურა. მას თბილისში ცხოვრება აუგრძელეს, ამიტომ ჯერ წალკაში, შემდეგ კი ბოლნისში დასახლდა. იქ ძირითადად ლიტერატურულ საქმიანობას ეწეოდა. შექმნა ორი დიდი ნაშრომი: „მეფე ერეკლე“ და „ჩაძირული სოფელი“. იმ პერიოდში გოთუამ თასმლელობამაც გაიტაცა და მოკლე ხანში კავკასიის ერთ-ერთი საუკეთესო ალპინისტის წოდება მოიპოვა. 1938 წელს ლევანმა თბილისში დაბრუნების უფლება მიიღო, თუმცა თავისუფლებას იქაც მოკლებული იყო. მას ჯაშუშები მიუჩინეს, რომლებიც გოთუას მუდმივად უთვალთვალებდნენ. ამის გამო ლევანი ცდილობდა მეგობრებს იშვიათად შეხვედროდა. გოთუების ბინას ხშირად ჩხრებდნენ. ბოლშევიკებს მისი ნაწერები აინტერესებდათ. ლევანი თითქმის მთელ დროს ბიბლიოთეკაში ატარებდა. იქ თავის ჩანაწერებს მაგიდაზე ტოვებდა, რომ ენახათ, რაზეც მუშაობდა. იმ პერიოდში ლევან გოთუამ ბევრი ისტორიული ნაშრომი შექმნა. მისი შემოქმედება იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ხელისუფლება ყოფილი პოლიტპატიმრის ნაწარმოებების აფიშირებასაც კი არ მოერიდა. მისი პიესები „დავით აღმაშენებელი“, „მეფე ერეკლე“, „უძლეველნი“ და „სამი პატარძალი“ წარმატებით იდგმებოდა თბილისის თეატრებში. შემდეგ დიდი სამამულო ომი დაიწყო. ლევანი ფრონტზე არ გაუწევიათ. კომუნისტები პოლიტიკურ მტრებს არენდობოდნენ და თვლიდნენ, რომ ისინი გერმანელების მხარეს გადავიდოდნენ. ფაშისტებთან შებმა ლევანს მაინც მოუწია. 1942 წლის ზამთარში კავკასიის მთებიდან საქართველოში გერმანელ დივერსანტთა გადმოსვლის ფაქტები გახშირდა. მათ წინააღმდეგ საბრძოლველად ადგილობრივმა ხელისუფლებამ ალპინისტები დაარსა. ქართველმა მთასვლელებმა, რომელთა შორის ლევან გოთუაც იყო, ბევრი გერმანელი დივერსანტი დააკავეს. ერთხელ ალპინისტებმა მორიგი დავალება მიიღეს. მათ მტრის კიდევ ერთი მზვერავი უნდა შეეპყროთ, რომელიც მთის ბილიკებით საქართველოში მოემართებოდა. ამ კაცს მთასვლელთა რაზმი ორი დღე საფარში ელოდა. დივერსანტი გამთენიისას გამოჩნდა. მას მოულოდნელად დაესხნენ. დაიჭირა ლევანმა თავის თამხლებებთან ერთად პიროვნება. პიროვნება გამოდგა მაგათი მეგობარი, რამდენიმე წელი მთაში ერთად რო დადიან თასვლელი. ქართველი კაცი. მთელი ბავშვობა ერთად აქ გატარებული.
თასვლელები იქვე დანთებულ კონსულს შემოუსხდნენ. დაკავებულმა ამხანაგებს უამბო, რომ ომის პირველივე დღეებში ტყვედ ჩავარდნილიყო, შემდეგ კი გერმანელებმა ჯაშუშობა აიძულეს. რაზმის წევრებმა მისი განთავისუფლების გადაწყვეტილება ერთხმად მიიღეს. მეგობარს პირობა დაადებინეს, რომ ის საქართველოში აღარასოდეს დაბრუნდებოდა. ამის მერე იარაღი დაუბრუნეს და დაემშვიდობნენ. ოთხი წლის შემდეგ გათავისუფლებული მთასვლელი საბჭოთა კავშირში დაბრუნდა და ერთ წვეულებაზე მამისონზე მომხდარი შემთხვევის შესახებ მოხვა. სუფრაზე მსხდომთაგან ვიღაცა მესამბავი სახელმწიფო უშიშროების სამინისტრო შეეყობინა. ლევან გოთუა იმავე დღეს დააპატიმრეს. მას სამშობლოს ღალატის ბრალდება წარუდგინეს და 10 წლიანი პატიმრობა განუსაზღვრეს. ყველა საბუთი აბსოლუტურად გაწეული იყო მოსკოვში პირდაპირ და მისი დაპატიმრების შემდგომ 46 წელში პირდაპირ გადაიყვანეს მოსკოვში ბუტირკაში და იქიდან ეტაპით გააგზავნეს კვლავ ციმბირში უკვე ვორკუტაში. ვიმყოფები ვორკუტაში. ეს ადგილი მდებარეობს ტუნდრაში, პოლარულ ხასიკით. მუშაობ ქვანახშირის საბადოებზე. აქ არა ადამიანური შრომის პირობებია. გავჭაღარავდი და ყველა მოხუც მეძახის. არადა 43 წლის. ლექსების, პიესების, მოთხრობებისა და რომანების წერას ლევანი ვორკუტაშიც ახერხებდა. ქაღალდი და საწერ კალამი არ ჰქონდა, ამიტომ ზოგი მუყაოს ნაჭერს აძლევდა, ზოგიც თხელფიცრებს. მელანი ტექნიკურ სპირტში გაცრილი ქვანახშირის შერევით დაუმზადეს. გმირთა ვარამის წერას ძვლისგან გამოთლილი კალმით სწორედ ამ მასალაზე შეუდგა. დანარჩენი პატიმრები, რა თქმა უნდა, ხელსაფარებდნენ მას, როგორც ჩანს, ზედამხედველები არ მიყვებოდნენ ბოლომდე, იმიტომ რომ მაშინ ამას ვერ მოახერხებდა და წერდა ასანთის კოლოფებზე, წერდა გაზეთის მინდორზე გარშემო, წერდა სიგარეტის, ანუ ყველანაირ მასალას იყენებდა იმისათვის, რომ ეწერა. მერე შემდგომ ეს იგზავნებოდა თბილისში, მისი დების მიერ ხდებოდა გადათეთრება და ასე დაეწერა, ასე ვთქვათ, გმირთა ვარამის პირველი წიგნი. ვორკუტაში, ლევანი მაღაროში, მაღალი ძაბვის ელექტროსადგურში, ელექტრიკოსად მუშაობდა. ბანახში წერის საშუალებას არ აძლევდა. ამიტომ მან ხერხს მიმართა. უზარმაზარ ტრანსფორმატორთან აბრები დაკიდა და ზეთს სიტყვა სასიკვდილოა დააწერა. შემდეგ ტრანსფორმატორის ქვეშ ორმო გათხარა. დროდადრო შიგძვრებოდა და ნაწარმოებებს გამაყრუებელ ხმაურში დაწოლილი წერდა. უკანასკნელი გადასახლებიდან ლევან გოთუა 50 წლისა დაბრუნდა. პატიმრობაში მან 22 წელი დაჰყო. საბჭოთა ხელისუფლებამ ლევან გოთუას ბევრი წიგნი გამოსცა, თუმცა ტირაჟი ყოველთვის მოგრძალებული იყო. სამთავრობო ჯილდო არასოდეს მიუღია, რადგან ბევრი შეთავაზების მიუხედავად კომუნისტურ პარტიაში არ გაწევრიანდა. საბჭოთა ციხეკოლონიების შესახებ მოთხრობა ან რომანი არ დაუწერია. სიცოცხლის ბოლომდე ამ თემაზე საუბარსაც კი ერიდა.